ემს გავსა სასუფეველით სათა კაცს მეფეს, რომელმაც გაუმართა ქორწილი თავის ძეს. და გაგზავნა თავისი მონები, რათა მოეწვიენ ქორწილში თვეუნი და არინებეს მოსვლა. კვლავ გაგზავნა სხვა მონები და უთხარით თვეულებს, აჰა, სადირით ჩემი მზად არის, სვარაკები ჩემი და ნასუქი საქონელი დაკლულია და ყველაფერი მზად არის, მოდით ქორწილში. მაგრამ ისინი უგულისხმოდ მოიქცნენ და წავიდნენ, ზოგი საკუთარ ყანაში, ზოგი თავის სავაჭროში. ხოლო დანარჩენებმა შეიპყრეს მისი მონები, აგინეს და დახოცეს. და როცა გაიგო იმ მეფემ განრისხდა, გაგზავნა თავისი ჯარი და ამოწყვიტა ის მკვლელები და მათი ქალაქი გადაცვა. მაშინ უთხრა მონებს, ქორწილი მზად არის, ხოლო თვეულები არ იყვნენ ღირსნი. წადით გზათა გასაყარებზე და რამდენსაც იპოვით, მოიწვიეთ ქორწილში. და გავიდნენ ის მონები გზებზე და შეკრიბეს ყველა, რამდენიც იპოვეს, ბოროტი და კეთილი და გაივსო ქორწილი მეინახეებით. ხოლო როცა შევიდა მეფე მეინახეთა სანახავად, იხილა იქ კაცი, რომელსაც არ ემოსა საქორწილო სამოსი. და უთხრა მას, მოხვასო, როგორ შემოხვედი აქ, რადგან არ გაქვს საქორწილო სამოსი. ხოლო იგი დუნდა. მაშინ უთხრა მეფემ თავის მსახურებს, შეუკარით მაგას ფეხები და ხელები და გააგდეთ იგი ბნელ გარესკნელში. იქ ინება ტირილი და კბილთა ხრჭენა. რადგან მრავალი არის მოწვეული და ცოტა რჩეული.